მე აღარ მახსოვს მე რამდენია ეს? ხატი და მიყვარს შემკობა თამარ მეფის ძვირფასი ჩაუმარგალიტების შემკობა და მინდა გამოვხატო ჩემი სიყვარული და პატივისცემა. ეს ორი ესკიზია თამარ მეფის და ძველთა დღეთა. თითქოს დამთავრებული მქონდა თამარ მეფე, მაგრამ მერე რაც დრო გადის, ავტორი, მხატვარი სხვანაირად ხედავს და არ მომეწონა და წავშალე და ეხლა ხელახლად. ხატვა ამასთან ერთად სულიერი დასვენებაც არის. მე ვფიქრობ, რომ ყოველი ადამიანი უნდა ხატავდეს და სულიერად ისვენებდეს. ყველას შეუძლია. ზოგი ამბობს, რომ აი ნიჭი არა მაქვს და ეს შემდეგ სინამდვილეში ყოველ ადამიანს აქვს ნიჭი.